Ede konda sabahı mı? Sen daralıyor musun çok? Ah bu et dayıca şemosla şemosla. Vakti ura da var bu da. Tamam ben uçuyorum profesyonel. Çamu koşuyor. Hala bir bu et katır. Medisin uç çamu koşma rakat. Kadam zaten şimdi bir bazı ben uçuyorum ama çasta onu çöyle bir şey. Esta da şu simülatörü çamu koş. Bacım mire robot evzat uç rulet. Sakin uçuyor sobeci yoksun. Bakın tamam ben rahatsızla kapat. Şöyle kimin davadı olsun şu an. Ech aku gagir etle vatsoda. Daga dek itav ze şemugi çer etle. Dazgoli xat, ko? Ay rast işler dazgola ra. Adre adamiyen marfa kucha şu dag debuli ko. Çöl ke sasra po şu dag ereka ke itav der. Puli ak tuara oda esi ar moidot. Deha pina bi saot ko bishem. Ese me mitxezo Bagdadi 3 tseli. Katsi ar datsorla saot ko poshi. Საუნდტრეკი ერქვა და არაფერი არ ხდებოდა. ეხა ხუთ ვარს პროვინციას თუ მოსავეთ. ბაბო, ჩამოვარდე, ბაბო, ბაბო, ჩამოვარდე, ბაბო. გავარდე მე, როგორა. გავარდე. ხარე, რა кайგი. რუსავი და ჩაბოვი და. ბაბა. ბალო. ბალო. გაიხარე უკდავი ხარ 100 წელი ხარ ჩემ და ხოჯონა მიხა რაც იყო მინუსები რაიონში ცხოვრების ეს მინუსები ახლა გადაიქნება პლუსებად იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი ძველი გეგმა რომ გაგვეტანა პოლიტიკა ერთი ქუჩიდან გაგვეტანა აზროვნება მთავრობის ერთ მარტო ერთი თუდაც დედაქალაქის ცენტრიდან და მიგოყარა თითოეულ ოჯახამდე და თითოეულ ჩვენ მოქალაქემდე. რა თქმა უნდა ეს არის მინიმუმის მინიმუმი რაც უნდა გაკეთდეს, მაგრამ ყოველთვიურად მთავრობა იმფიქრებს ამაზე რომ აბა ეხლა ამ თვეში ხალხს რა უნდა გაუკეთოთ. ესე იგი თითოეულ თქვენგანს რა უნდა გაუკეთოთ. და დანარჩენი ყველა მეთათ უნდა შევქროთ. ეს ყველაფერი არის ჩვენი ერთობლივი შრომის შედეგი. თქვენ იცით რომ ქუთაისში გადმოდის მომავალ წელს საქართველოს კონსტიტუციით საქართველოს პარლამენტი. ეს ნიშნავს რომ აქაურობა ზოგადად ხდება საქართველოს პოლიტიკური ცენტრი. და მე მინდა ახლა ხართ ყველანი აქ შეკრეფილი და კიდევ ერთხელ ეკითხოთ, იმიტომ რომ არიან პოლიტიკური პარტიები საკმაოდ ბევრი რაოდენობის, რომელთაც ძალიან ბევრი ფულით რომელიც კატეგორიულად იძახია რომ პარლამენტი არ უნდა იყოს ქუთაისში. მაგრამ რა პოლიტიკური პარტიებიც არ უნდა ქონდეთ, რა ტელევიზიებიც არ უნდა ქონდეთ, რა ფულიც არ უნდა ქონდეთ, სანამ საქართველოში ჩვენ წვეთ ყველაფერს, ხალხი წვეთ ყველაფერს. ხალხის აზრი არის სრულიად გადამწყვეტი. ჩემთვის ქუთაისში პარლამენტის გადატანა იყო არა რაღაცა ჩემი აკვიატება და კაპრიზი. იყო რომ ჯერ ერთი მოხდეს დეცენტრალიზაცია საქართველოს დასავლეთ საქართველოში წამოვიდეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფუნქციები და მეორე წამოვიდეს განვითარება, იმიტომ რომ ეს მარტო პარლამენტი არ არის, ეს არის უამრავი დასაქმება, ეს არის ამას მოყვება ეკონომიკა, ეკონომიკას მოაქვს ფულის ბრუნვა, ფულს მოაქვს ახალი საწარმოები, მოაქვს ახალი დასაქმება, ერთ სიტყვით უნდა გავაცოცხლოთ აქაურობა გარშემო ყველაფერი. ამიტომ მე მინდა თქვენ გითხოთ, რომ თქვენ თუ ხართ მომხრე იმისა, რომ პარლამენტი გამოვიდეს ქუთაისში, თქვენ ახალ ხართ აი ხო და ყველაფერი ამითი ნათქვამი. პანტიკოს სკალი დიდი დასაფასებელია. აბა რა არის? დიდი უნიკალური. ჩვენ წეს ვაკეთებთ. მე ყურადღებას. ჩვენ წეს ვაკეთებთ, სახელმწიფო ვაკეთებს ცენს ზუსტად სამკურნალოს. ერთ ცენს გავაკეთებთ. რათა მოაბოთ იმას სასტუმროები და ყველაფერი. იმიტომ რომ ძალიან სიმდგომარეობაშია ძირითადად თავარ აბანოებს რომელიც იყო, იმას ვკიდებთ ხელს და ვაკეთებთ. ასე რომ მე ახლა გამოჯერდა მე იქ იმკურნალებთ კიდევ. აბა თქვენიც, კარგით.